ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ოსიაურში 63 წლის მამაკაცი მოკლეს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, გარდაცვლილი მხედველობა დაქვეითებული იყო. არსებული ინფორმაციით, თემურ მახარაძე საკუთარმა სიძემ მოკლა. მომხდარს კი წინ კონფლიქტი უძღოდა. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით, გარდაცვლილის ჭრილობები დანით აქვს მიყენებული. ოსიაურში ყვებიან, რომ ფიზიკური ანგარიშსწორების მსხვერპლი გახდა მოკლულის მეუღლეც, რომელიც სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკაში გადაიყვანა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომხდარ ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 101-ვე მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. ამ დილას მოუკლავს. მერე გაქცეული პაბიკში და აიყვანეს. მდინარე რამე ნათესაური კავშირი აქვს? ანუ სიძე მოკლეს სიმონს. წელია ეს ბიჭი აქ იყო, გოგო ყავს და ერთად ცხოვრობდნენ, რავი ახლა შიგნით არ ვიცით რა ხდებოდა ვერადროს, არაფერი ისეთ მეტი არ გაგვიგია არადროს ასეთ მეზობელს. მეუღლე ძალიან მციმეა და გადაყვანილია რეფერალურად, სამატყოფოში ყავთ გადაყვანილი მეუღლეც, ამ კაცის მეუღლეც ნაცემია და გადაყვანილი ყავთ.